Da, ახლა მეგობრებო, მე მივდივარ კიდევ ერთ ძალიან ძვირფას სტუმართან, სტუმართალია და სტუმრებთან, რომლებიც ჩვენთან მოვიდნენ, ზვიად ბოლქვაძე და ანდრია ბოლქვაძეები არიან ჩვენთან სტუმრად და ახლა თქვენგან მაინტერესებს რამდენად აქტიურად, რადგან ციგნებზე ვსაუბრობთ, რამდენად აქტიურად არის ეს ციგნის კითხვა თქვენთან ოჯახში? მე უკვე ხო? ანდრია, შენ რას კითხულობ? მე კარგად ვარ ციგნებთან, კითხულობ უფრო მიყვარს სათავგადასავლო, დეტექტივი გასაგებია. და სათავგადასავლო მე როგორც ვთქვი, შენ ჟიულ ვერნი გიყვარს. ამ ბავშვებმა დაანგრიეს ყველანაირი სტერეოტიპები, შექმნილი რომ თანამედროვე ბავშვები არ კითხულობენ ძველ კლასიკურ ლიტერატურას. ჰარი პოტერთან დაკავშირებით შენ რას გვეთქვი? ჰარი პოტერთან დაკავშირებით ციგნზე დიდად არ გავიგიჟებულ ვარ, რატომღაც ალბათ იმიტომ რომ ფილმი ვნახე პირველად და იქონია გავლენა ციგნზე და გასაგებია. როგორი იყო შენი ურთიერთობა საწყის ეტაპზე ციგნს? ანდრი არის 13 წლის. საწყის ეტაპზე როგორი იყო? დაგაძალეს, შემოგთავაზეს, აგიკითხეს თუ შენით მიხვედი? ჩემი აზრით, ბავშვმა რომ დაიწყოს აქტიურად კითხვა, საჭიროა ისეთ ციგნი შეურჩიოთ, რომ შევაყაროთ. ოღონდ მაშინ ბავშვს უნდა ვიცნობდეთ კარგად, მასია. ზია, თქვენ შემთხვევაში როგორ იყო ბავშვობაში? თქვენ როგორ რამდენად აქტიურად კითხულობდით? არის თუ არა განსხვავება იმ წიგნებსა და ამ წიგნებს შორის, რომელსაც თქვენ ძიშულებით კითხულობთ? იცით რა, ეხლა მე ანდრიას რომ მოაკვირდები, დიდათ არა. არა, იმიტომ რომ რაღაც ალბათ ერთი შეგრძნებები გვაქვს ისე თუ ასე. ზოგადად მე მინდა ვთქვა, რომ ეხლა ვისმენდი ამ ყველაფერს და ბავშვისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის არა ის, რომ მიუთითოთ. არაფრის მითითება არ არის საჭირო, უბრალოდ ისეთი ატმოსფერო უნდა შევქმნათ, რომ მათ ქონდეთ ინტერესი. ანუ სინამდვილეში მშობლები როგორც ვიქცევით, ისინი არიან ჩვენი ანარეკლები. ასე რომ, როდესაც ხედავს ბავშვი, რომ დედა კითხულობს, мама კითხულობს, დედა დაუშვათ მუსიცირებს, мама მუსიცირებს, ისიც ინტერესდება და იზიარებენ შვილები ამ ინტერესებს. ასე რომ, ყველაზე დიდი გაკვეთილი არის ჩვენ როგორ ვიქცევით. ჩვენ როგორ ვიქცევით. თქვენთან როგორ ხდება? რამდენად სამი შვილია ოჯახში და ახლა ბუნებრივია ბავშვები ცელქობენ. საინტერესოა რამდენად მკაცრები ხართ მშობლები. ანდრია, შენ რა სიტყვი? რომელი უფრო მკაცრი? მკაცრი. როდესაც სიტუაცია მოითხოვს, ზომიერად მკაცრები არიან. ზომიერად მკაცრები, мама და შვილი. მაგრამ შვილი, мама და შვილები ხშირად მუსიცირებთ ხოლმე, როგორც ვიცი და ჩვენთვის გაქვთ მომზადებული ერთი არაჩვეული, ჩემთვის უსაყვარლესი სიმღერა, რომელიც ბავშვობასთან და ზაფხულთან ბავშვობაში დაბრუნებასთან ასოცირდება. თუ შეიძლება ვიბრძანდით, მე ძალიან დიდი სიამოვნებით მოვისმენ, ვიბრძანდით სცენაზე და ეს არის ბავშვობაში სამოგზაურო სიმღერა. მოდით გადავკანდეთ ბავშვობაში. მე კი დაგემშვიდობებით ამით სექტემბრამდე და გიტოვებ ზვიად ბოლქვაძეს და ანდრია ბოლქვაძეს სიმღერით. მოდით გადავკანდეთ ბავშვობაში. მოდი გადავკანდეთ ბავშვობაში, ვითამაშოთ სახლობანა. ეს დიდობა გამიჭირდა, თავს რომ დამატეხა ქარბორბა. მართლა წამომღვევი გეხვეწები იქნებ, ბავშვობაში დავისვენოდ ისევ. გავლაღდებ და ვიდოდ უცო ჩვენი ოცნებები გავიხსენოდ. მართლა წამომღვევი გეხვეწები იქნებ, ბავშვობაში დავისვენოდ ისევ. გავლაღდებ და ვიდოდ უცო ჩვენი ოცნებები გავიხსენოდ. სასული გაძრეს, ვეღარ უმკლავდები ქარტეხილებს. წამო ცოტა ხანი გადავარდეთ ბავშვობაში, წარსულ შერჩენილებს მოვეფეროთ, მოვეფეროთ მათი სითბო საძლად. წამოვიღოთ რომ შევძლოთ და ყოფნა გავაგრძელოთ. Thank you.
მოვედეთ ბავშვობაში, ვითამაშოთ სახლობანა. თორემ ეს დიდობა გამიჭირდა, თავს რომ დამატეხა ქარბურბალა. მართლა წამუნკები გეხვეწები, იქნებ ბავშვობაში დავისვენოთ ისევ. გავაღდეთ და ვიტოთ უცო ჩვენი ოცნებები გავიხსენოთ. მართლა წამუნკები გეხვეწები, იქნებ ბავშვობაში დავისვენოთ ისევ. გავაღდეთ და ვიტოთ უცო ჩვენი ოცნებები გავიხსენოთ ისევ. გავაღდეთ და ვიტოთ უცო ჩვენი ოცნებები გავიხსენოთ. მადლობა, რომ ესე მიმოგზაურეთ რაღაცა იმართლა ამ ბავშვურის იმ სუბუქით, ხო? დიდობა გამიჭირდაო და ჩვენს გაგვიჭირდება ეხლა რეკლამა რო არ გამოვა